როგორც მოიხსენებათ, ამშის კლინიკამ გაახსნა უკვე ფილიალი მანისში. აქ ძირითადი სერვისები რაც არის ლაბორატორია, ანუ სისხლის ანღვევი პუნქტი, რის გამოც მანისხლებს აღარ მოუწევთ სხვა ქალაქში მგზავრობა. გვაქვს უახლესი General Electric-ის ამერიკული ექოსკოპი Volusan E6, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის და ამ ექიმებს აღნიშნავდა, მანისელი ექიმებიც ძალიან მალე ნახავენ ამას. გვაქვს სხვა სერვისებიც, თუმცა ნელ-ნელა ეტაპობრივად კიდე უფრო და უფრო მეტი დაემატება. იმედი გვაქვს, რომ კმაყოფილი იქნება მოსახლეობა. დმანისის ადგილობრივი მთავრობა ძალიან მხარს უჭერს, ჩვენ და მხარს უჭერს დმანისელების ჯანმრთელობაზე ზრუნვას, ამიტომ დარწმუნებული ვარ, ყველას ერთად ეს საქმე ძალიან კარგად გამოგვივა. დმანისის ფილიალის ოფიციალური გახსნა შედგა დღეს, ეს არის ჩვენი მე-14 ფილიალი. მაღალმთიან რაიონებში ხელმისაწვდომი ჯანდაცვის უზრუნველყოფა ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტული ნაწილია და ეს არის სწორედ იმ პროექტის ნაწილი, რომელიც გულისხმობს მაღალმთიან რაიონებში ხელმისაწვდომი ჯანდაცვის უზრუნველყოფას, ახალი ფილიალების გახსნას და აპრილის თვიდან ფუნქციონირებს უკვე ეს ფილიალი, დღეს იყო ოფიციალური გახსნა. წარმატებებს უსურვებ, ესრებოდა ადგილობრივი ხელმძღვანელობა და ყველანი მოხარული არიან, რომ დღეიდან შეიძლება უკვე უფრო მეტ სერვისებზე ქონდეს ადამიანებს ხელმისაწვდომობა, ვიდრე ადრე. დღეს კარგი სიახლე გვაქვს, კომპანია Aversma დმანისში ახალი ფილიალი გახსნა. მივესალმებით ჩვენ ასეთ გადაწყვეტილებას. აღნიშნული ფილიალი ჩვენს მოსახლეობას მოემსახურება სხვადასხვა სახის კვლევების ჩატარებისთვის, ასევე აქ ადგილზე იქნება შესაბამისი აპარატურა, რისთვისაც ჩვენს მაცხოვრებლებს საშუალება ექნებათ ჩაიტარონ როგორც ისე სხვადასხვა სახის ანალიზები, ასევე ექოსკოპიური კვლევები. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფერს, ამ მომსახურებას, სამედიცინო მომსახურებას ჩვენი მოსახლეობა ადგილზე მიიღებს და აღარ მოუწევთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და ქალაქში სიარული. ოფიციალურად გახსნილად გამოაცხადეთ მანის ფილიალი. ჩვენი კლინიკა თავაზობს პაციენტებს ლაბორატორიულ სრულ სპექტრს, თავაზობს ექოსკოპიურ გამოკვლევებს, მათ შორის სისხლძარღვების დოპლეროგრაფიულ გამოკვლევებს. სიახლე ასევე ის, რომ ოჯახის ექიმის კონსულტაციის გარდა, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი არის ესის აპარატი. ესის აპარატის გამოკვლევები მოიცავს ისეთ კვლევებს, რომელიც არის დმანისისთვის, ასე ვთქვათ, ინოვაციური, მაგალითად სპირომეტრია. ამის გარდა ხელმისაწვდომი არის ოფთალმოლოგიური მიმართულება და ოფთალმოლოგი კვირაში ერთხელ პარასკევს დღეს ჩაატარებს როგორც კონსულტაციას, ისე სხვადასხვა დიაგნოსტიკურ გამოკვლევებს.